აზიანში ახალი აეროპორტის მშენებლობა ოფიციალურად დასტურდება. TV3 რამდენიმე კვირის წინ იუწყებოდა, რომ ახალი აეროპორტის მშენებლობა შესაძლოა აზიანში განხორციელდეს. Უკვე დღეს ეკონომიკის მინისტრი TV3-თან ადასტურებს ამ ინფორმაციას, თუმცა განმარტავს, რომ ახალი ობიექტი სატვირთო დანიშნულების იქნება. გიორგი კვირიკაშვილის თქმით, აზიანში აეროდრომის აშენების საკითხი ამ დროისათვის თეორიული განხილვის ეტაპზეა. მისივე განმარტებით, ეს საკითხი თურქულ კომპანია TAV-თან ურთიერთობის სპექტრში არ განიხილება. Ჩვენ თეორიულ დონეზე ვიხილავთ წინასწარი შეფასებები გავაკეთეთ იმისათვის, რომ აზიანში გაკეთდეს, ასე ვთქვათ, თუნდაც სატვირთო აეროდრომი ჯერჯერობით. Ამ ეტაპზე თურქულ მენეჯერ კომპანიასთან, TAV-თან ურთიერთობის კონტექსტში ეს საკითხი არ განიხილება.